წარმოადგენთ აი ის მონაცემები, რაც გარკვეულწილად ითვალის ნიმუშ კორექტირებას ცალკეული პროგრამებიდან დაკავშირებით. ყველასთან სუბიექტური და ობიექტური მიზნები აქვს. Да, а мы вдруг рассаобрать имазе, то რომელი პროგრამა გაგრძელდება, რომელი პროგრამა დასრულდება და პროგრამებს შინ არს ესეთი ძირითადად. რა შეიძლება პრიორიტეტებს ბატონო, ეგ არის ზოგადად გაწერილი სახელმწიფო პროგრამაში და რასაკვირველია ჩვენ შევეცდებით რომ ის რაც ჩვენთვის მისაღებია, ანუ სამინისტროს მისაღებია ცალკეულ დეპარტამენტებს და შევათავოთ კომისიებს, მე ძველ პროგრამაში ვერ ხედა ვერაფერს. ისეც რომელიც შეიძლება არსებითად დაიწუნოს ადამიანმა, უბრალოდ საუბარია ცალკეული პროგრამის კორექტირებაზე, როგორც ფორმატის თვალსაზრისით, ასევე თანხობრივი თვალსაზრისით. მე თავისთავად ვიქნები იმის მომხრე, რომ ლობირებდა ყოველთვის მხატვრებს, მწერლებს და თეატრის მოყვარულთა თუ როგორც არის კავშირს. რა არის ამის პრინციპი ჩემგან და არა მარტო ჩემგან, ყველა იმ ხელოვანისაგან, რომელიც კი არ ელოდება რაღაც ხელისუფლებიდან გადმოგდებულ პატარა სარჩოს. უბრალოდ მე შედარების თვალსაზრისით მინდა ესეთი კონკრეტული მაგალითი მოგიყვანოთ. ეხლა რო შევადაროთ დღევანდელი, აი მარტივად დღევანდელი მხატვრობა იმ წასული პერიოდის მხატვრობას, თუნდაც 20-25 წლის უკანდელს ან საბჭოთა პერიოდის, ცადა დედამიწა ხარისხში, ინტელექტშიც, ასე ვთქვათ, და იმ ეზოთერიკაშიც, რასაც საერთოდ ხელოვნება ქვია. იდეალური ნამუშევრებია ის ძველი და დღევანდელი ხარისხი არის საშინლად დაბალი. მეორე შემიძლია კიდე კონკრეტული მაგალითი დავუშვათ. ქართული კინოსტუდია, ქართული ფილმი, როგორი ხარისხის იყო ის 80-იან წლებში და როგორი ხარისხისა დღეს. თითებზე ჩამოსათლელია კინო, რომელიც შეიძლება რაღაც საფეხურზე იდგეს ერთი ორი ფილმის გარდა. და რა მინდა ამით თქვა, ხელოვნება იმდენად სპეციფიკური სფეროა მით უმეტეს ამ გარდამავალ ეპოქაში. ეგ ესეთი პლებეური განსაზღვრებაა, ყველა ამბობს, რომ აი გარდამავალი ეპოქა, როდის დადგება ის ეპოქა, რომელიც აღარ იქნება გარდამავალი. მაგრამ ასეა თუ ისე, ჩვენი უბედურების წყალობით, ჩვენი სახელმწიფო და ამ სახელმწიფოში კონკრეტულად შემოქმედი ადამიანები ჯერ კიდე არიან რაღაც ისეთ გაურკვეველ მატერიალურ ბაზაზე, სადაც არ იყიდება, ვერ იყიდება ნამუშევრები. დღეს ჩვენ ვიხილავთ 2013 წლის რესპუბლიკურ ბიუჯეტს, ამავდროულად ვიხილავთ 13-15 წლის პრიორიტეტებს და ორი კვარტლის ანგარიშს 2012 წლისას. რა შეიძლება 2013 წლის რესპუბლიკურ ბიუჯეტს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აპრობაცია მან ჩვენთან გაიარა, რა თქმა უნდა, ყველა იმ პროგრამებისა და პროექტების ირგვლივ. მე ღმერთს ვარ ჩაღებული ყველა ამ პროექტში, პროგრამაში. გარდა ამისა, საზოგადოება ინფორმირებულია 2013-15 წლის პროგრამებში. А ეს იმას ნიშნავს, რომ მოლოდინები არსებობს იმ პროექტების გაგრძელებისა. მე რა თქმა უნდა, თქვენც იყავით დღეს ამ სხდომას ესწრებოდით და ნახეთ, რომ თითქმის ყველა პროგრამის ირგვლივ ვკითხე მინის, ვერ მოვისმინე არგუმენტი იმისა, რომ რომელიმე პროგრამა თქვათ არ უნდა გაგრძელდეს. ვერც ის მივიღე პასუხი, რომ თქვათ რაიმე დამატებითი ახალი პროგრამა უნდა შემოვიდეს, თუმცა მინის ანუ აქვს თუ არა მას ახლებური ხედვა, რას ფიქრობს, რომ რომელი პროგრამა შეიძლება გაუქმდეს, ან რომელი დაემატოს. ის მინისტრმა აღნიშნა, რომ ის იწუნებს ამ პროგრამებს, ოღონდ თვლის, რომ რაღაც კორექტირება უნდა შევიდეს რამდენიმე პროგრამაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთად ვაცნობიერებთ, რომ ეს ყველა პროგრამა, პროექტი გათვლილია ჩვენს რეგიონზე, თვითონ მოქალაქეზე და რა თქმა უნდა ჩვენ ვითანაშრომლებთ მასთან იმ დოზით, რა დოზითაც ეს წარადგება ჩვენს რეგიონს. ჩვენი კომისიის წევრებს ექნება შეხვედრები თითოეულ დეპარტამენტთან, კულტურის მიმართულებით, სპორტის მიმართულებით, რომ კიდევ დეტალურად გავიაროთ ყველა პუნქტი და მოსახლეობას პირდებით, რომ იქნება გაცილებით გონივრული გაცილებდებო შედეგზე გათვლილი და არა პიარზე ბიუჯეტი. ეს ისედაც ყველაზე დიდი სამინისტროა, სამ სამინისტროს აერთიანებს. ძალიან რთული აქვს, ну ძალიან ბევრი პროგრამა. მაგრამ პირდებით, რომ აი ну ჯეთი რა პირდებით, გიდარგი და დეკემბერში უნდა დასრულდეს ამ პროექტების განხილვა, იმიტომ რომ ახალი წელი იწყება მოგესენებათ ახალი ბიუჯეტით. ამიტომ ჩვენ მოგვიწევს მართლაც ძალიან დაძაბული მუშაობა
რომელიც ისაც მზად ვართ.